წამოიღო ბიჭო, წამოიღო. ორიანი? ოპა! მოგესალმებით ჩემო ჯიგრებო, ჩემო მეგობრებო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბლექჯეკის სამყაროში. მე გახლავთ პირველი ტიპი, ქართველი, ვინც ბლექჯეკის კონტენტს შემოგთავაზებთ. კაროჩე, წინაზე ვუყურებდი რა. მაინტერესებდა მეთქი ქართველი ვინმე თუ ყომარობს ბლექჯეკს. რომ ესე პროსტა უყურო მაინც მეთქი რა. ბიჭო, არავინ არაა თო. დავდებილდი. მეთქი, მასი არ გამოვა. 5 წელია ვთამაშობ ბლექჯეკს. სპონსორი არ მყავს. ჩემი კუშით ვთამაშობ. ჩემ მოგებებსაც განახებთ, ჩემ წაგებებსაც განახებთ და ჩემ სიდებილეებსაც განახებთ, რეებიც მაქვს გაკეთებული. და ხუია მაქვს წაგებული და ხუიაც მაქვს მოგებული. და მე მინდა პროსტა ჩემი გზა რაც გავიარე, ჩემი გზა რასაც გავდივარ ამ მიმართულებით, ეს გაჩვენოთ რა. და ეხლა ვინც ყომარობს ბლექჯეკს, იმას მოეწონება და დაევასება ყურება კიდევ და თუ არ დაგევასება კიდე, გადაფურცლე ძმაო, ეგაც არაა პრობლემა. მაგრამ თუ დაგევასა, ერთი რამე გამისწორე რა. და ლაიქ, და კომენტარი და გამოიწერე არხიც, იმიტომ რომ ეგაა ჩემი მოტივაცია, რომ კიდე გადავიღო ვიდეო. ახლა კი წევიდა სიმო. დავაი, რამე კაი. აუ, ოპა! ოღონდ არ გაქვს ბლექჯეკი. არ გაქვს რა? კაი ხარ. ოკეი. კაი დასაწყისია. ეხლა ვფიქრობ სამ მაგიდაზე რო გავხსნი. აი იქნებ და წამოიღოს კიდე. დავაი, წამოიღებთო, უცბად. დაბალი, დაბალი, 7. სტენდი 19, ჰიტი, ჰიტი. არ ჩამწვა რა. კაი ხარ. ორიანი. ოპა! ათიანი. დავაი, ათიანი წამოიღე. არ ჩამწვა. აუჩი. ერთითაც და ხადაო. ახ ესეც თუ წავაგეთ ეგ. ნახე საიდ ბეტი არ მიდევს და ეხლა მოდის პარა მაინდა-მაინც. ექვსიანი რა. რა Good luck on the next one. Jacob Pops, I'm sorry, I don't know. მე მომაგებინე რა. But you can come later and just check the table. კაი ხარ. ოჩა. Jacob, welcome, how are you? იქნებ ორმა ხელმა გაამართოს წინაზე პარა გამოუშვა. ხუთი. ოპა, წამოიღო ბიჭო, წამოიღო. უფ. ჩემი კაი რა გადამარჩინა ამ საიდ ბეტმა შენ ხო აზე არ. ოღონდაც მოვიგო რა ბარემ, ჩაიწვი, ეხვეწები, ათიანი, ათიანი. ახ, დავადირეთო. Actually, Jacob played counter. ეს რა უბედურება ხდება? რა არის ეს? დაბალი. კაი. აი 3-12-ზე ძალიან ისეთი მომენტია რა. ჩაიწვიქთ ხო ერთხელ მაინც. აუჩი. 10. ეგრე რა. კაროჩე 8-ზე თუ ავედი 8000-ზე, პირდაპირ ვდგები. როგორმე უნდა ავიდე 8-ზე. კაი, ერთი ოციანი გვაქვს. მარტივი ფასი, დავაი, 10 10. 10. საიდ ბეტი გვინდა. ერთი კაი საიდ ბეტი იმენა გაასწორებდა ეხლა. თან რამხელა ვცდებ ნახე საიდ ბეტებზე. ექვსიანი იქეთ რა. კაია ბლექჯეკი? არა უშავს. კაია, მომწონს. ექსტენდია, აქ დაბლ დაუნი. დავაი, წამოიღე და მომაგებინე.. დავაი, დაიწვი პროსტა. კაი, არა უშავს, პროფიტია, ნიჩევო. 4.6. რამდენს ლაპარაკობს ეს გოგონა? 18, არა, double down-ს არ ვიზამ. აი, 10-იანის წინააღმდეგ არასოდეს არ მევასებო double down-ის გაკეთება. იმიტომ რომ ამათ შეიძლება blackjack-ი ქონდეთ. აა 11-ზეც. არ ვიცი, 11-ზე მეფიქრება მაინც. აი, იყო რას მაწამებ? ოპა, ვიზავ. დავაი 10. კაი ხარ. რა კაი იყო ჩემ. ძალიან კაი იყო. ეს 10-იანი ხო ვერ მოგაშორი რა. ძალიან უაზრო კარტები დამერიგა ეხლა. 5 4. დავაი 5 4. ოჯახ. ბიჭო პალასა, მოაქვს რაღაც ეხლა ხო იცი? თვალი ეცა ჩემი, თვალი ეცა თო. ეგ 10-იანი აქეთ მინდოდა. არ ჩამწვა რა. 7 6. კაი. რამე 7-იანი ამოატრიალე მან. 7-იანი. არა, ეხლა არ ამოატრიალო 7-იანი. არ გაბედო. კაი ხარ. ნიჩევო, 200 დოლარი მოვიგეთ ამ ხელში. ეგა? დავაი, სამივე მომაგებინე და ვსიო, მალე ავდგები უკვე. რამე დაბალი. 10-იანი? კაი გოგო ხარ, ოჩახ. ცოტაც დო 7-ზე ვარ ეხლა. ცოტაც მინდა. დავაი, ეს ხელიც წამომაღებინე და ვდგები, უეჭველი ვდგები. ოღონდ სამივე მომაგებინე. კაი ხარ. ჩაიწვი. 10 10. 10-იანი. შემოგევლე. ბიჭო, პალასა არის, ეხლა რო ავდგეთ, ტეხ ყავს, ხუთი მოგება მაქვს, ოთხი მოგება მაქვს, არა, ეგ ერთიც. ოღონდ ეხლა არ შეჭამო რა გეხვეწები. დავაი. ვაი ვაი. ნუ დაბლ დაუნი მომცა ჩემ. მომაგებინეთ ხო? დავაი ეს მომაგებინე და ეგა. 10 10. არა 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 არა, დაბალი, რამე დაბალი. 10-იანი. 10-იანი. არა, 9-ზე ვარ დო. არა, არა, ვდგები. არა, იქ 6 მოგება მაქვს ედიზეთ ბიჭო. ერთიც. ერთიც მომაგებინე, ბარემ არც დამორგონებ. თუ ეხლა წავაგებ ვდგები უეჭველი. 10-იანი. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. კაი, 2.19 მაქვს, 10-იანი ამოატრიალე და ვდგები, ვსიო. წვეთში ვდგები. თუ 10-იანი გაქვს ვდგები. ვსიო, ეგა, GG. Easy. შენ გაიხარე ბოლომდე თუ უყურე ძმა. ანუ დაგევასა. თუ დაგევასა, გამოიწერე ერთი არხი ძმაო და ვიდეოები ხშირად დაიდება. და არ გამასო და არც გაპუნე გამოწერას. ახლა კი არივედერჩი.